როდის განახლდება სააღმზრდელო პროცესი თელავის მუნიციპალიტეტის სკოლანდელი აღზრდის დაწესებულებებში? ბაგაბაღების მართვის სააგენტოს დირექტორის მოვალეობის შემსრულებლის ინფორმაციით, 32-მა სკოლანდელი აღზრდის დაწესებულებამ შრომის ინფექციის შემოწმება უკვე გაიარა და შესაბამისი დასკვნის საფუძველზეა. Სწორედ ამ დასკვნის საფუძველზე იქნება დამოკიდებული, დაიწყება თუ არა ბაგაბაღების ფუნქციონირება 12 ოქტომბრიდან. ჯანდაცვის სამინისტროს მიერ დაწესებული რეგულაციების შესახებ უკვე ინფორმირებულები არიან აღსაზრდელების მშობლები. სამუშაოს დასაწყებად ემზადებიან აღზრდელებიც, რომლებმაც შესაბამისი ტრენინგი ონლაინ რეჟიმში გაიარეს. გასულ კვირას თელავის მუნიციპალიტეტის 32-ვე ბაგაბაღმა გაიარა შრომის ინსპექციის შემოწმება. ველოდებით საბოლოო დასკვნას, როგორც კი მოგვივა დასკვნა, იმედი გვაქვს, რომ 12-დან განვაახლებთ ბაღებს. შესაბამისად გავითვალისწინებთ იმ რეკომენდაციებს, რომელიც ჯანმრთელობის სამინისტრომ მოგვაწოდა ამ კოვიდის პრევენციასთან დაკავშირებით. მშობლები ინფორმირებულები არიან ამასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა მოიყვანონ ბავშვები, რა დროის ინტერვალი უნდა იყოს ბავშვის ბაღში მოსვლასთან დაკავშირებით. ასევე თანამშრომლებიც ინფორმირებულები არიან და გაიარეს მათ ონლაინ ტრენინგი, როგორ უნდა მართონ ბაღში ბავშვების ნაკადი, როგორ უნდა შემოწმდეს. აუცილებლად გვექნება დეზობარიერი, გვექნება თერმოსკრინინგი, გვექნება ბავშვების შემოწმება. ბაღები ჯერ არ დაწყებულა, მაგრამ ვიცით, რომ დაიწყება, უნდა დავიცოთ ყველა რეგულაცია, პირბადე და ასე შემდეგ. ინფორმირებული ვართ, რა თქმა უნდა, და ველით, როზე დაიწყოს.